თემას უკვე პოლიტიკოსებთან ერთად განვაგრძობთ. უმრავლესობიდან ბატონი ნოდარ ებანოიძე და უმცირესობიდან ბატონი მიხეილ მაჭავარიანი არიან ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო ნოდარ, თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით, როგორ აფასებთ ზოგადად ამ ცვლილებებს, რაც არის შემოთავაზებული პრემიერ-მინისტრის დავალებით ფინანსთა სამინისტროს მხრიდან და თქვენი აზრით რა ეფექტი ექნება ზოგადად ამ ცვლილებებს? Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს ჯეჯობით ოფიციალურად პარლამენტში არ შემოსულა კანონპროექტი, ჩვენ დღეს უახლოეს დღეებში ველოდებით, თუმცა ზოგადად ვთქვა, რა სახით აპირებენ ამ კანონპროექტს, რომ ზოგადად წარმოდგენა მაქვს და სწორედ აქ ესე იგი ამ ვთქვა დამემართულებით ვილაპარაკებ, თუმცა კიდევ ამბობ, რომ როცა კანონპროექტი უკვე შემდეგ გამოცული შეიძლება ამაზე მსჯელობა. საერთოდ ასეთი რეფორმების ძირითადი მიზანი არის ეკონომიკის სტიმულირება, ბუნებრივია, როგორც საგადასახადო პროცედურების გამარტივების, ასევე ეკონომიკის დამატებითი რესურსების მობილიზაციის კუთხით, რაც, რა ვიცი, ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. აღნიშნულმა ცვლილებამ ეკონომიკაზე ორი კუთხით უნდა იმოქმედოს, რომ არსებულ კომპანიებს გაუჩინოს ეგ სტიმული წარმოების გაფართოების და რეინვესტირების და ასევე შესაძლებელია ბიზგი მიცეს უცხოური ინვესტიციების შემოდინებასაც. თუმცა, რომ თქვათ, ახლა უცხოური ინვესტიციაზე პირდაპირი გავლენა ცოტა რთული ის არის, შეიძლება ეს უფრო მეტად ნეიტრალურ ფაქტორად მივიჩნიოთ, უფრო მეტად შიგა ინვესტიციების, ჩემი აზრით, უფრო მეტად შიდა ინვესტიციების სტიმულირებისათვის იქნება. და ახლა ბუნებრივია, ყველას აქვს ყველა ასეთ ინიციატივებს აქვს გარკვეული სირთულეები. ახლა რთული, ახლა ბუნებრივია საბიუჯეტო შემცირების კუთხით, იგივე ესტონურ გამოცდილებაზე იყო საუბარი. ახლა ესტონური გამოცდილები სხვადასხვა მოდელი სხვადასხვა ქვეყნებ გააკეთა და ერთ-ერთი ახლა ჩვენ დღეს არ არის სწორედ თქვა თქვენთან საუბარში, რომ ეს არ არის უფრო ესტონური მოდელი, თუმცა ესტონეთმა გრძელი გზა გაიარა, მან ჯერ კიდევ 95 წელს დაიწყო, როცა ერთიანი უნიფიცირებული საგადასახადო ნორმა დააწესა და შემდგომ უკვე 2000 წელიდან გააკეთა, სწორედ ის ძალიან ფორსირებულ რეჟიმში გააკეთა და საკმაოდ, ესე იგი, კარგი შედეგები ჰქონდა, დიდი შედეგებიც ჰქონდა. აუცილებელი იყო ეს ცვლილებები დღეს, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ითხოვს ბიზნესი. ალბათ, ყველა ცვლილება სჭირდება შესაბამისი დრო. ამ ცვლილების გაკეთება, რომელი დრო იყო უფრო ერთი წლის უკან, ორი წლის უკან შეიძლება და ცოტა გვიანაც, ეს ძალიან ბევრ ამაზეა დამოკიდებული. ახლა მთავარია, რომ ჩვენ გვჭირდებოდა სერიოზული ფიცკი ეკონომიკის სტიმულირების მიმართულებით და ვფიქრობ, რომ დროულია, რომ ჩვენ ასეთ სერიოზულ რეფორმაზე მივდივართ, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული რისკები ასეთ რეფორმებს ყოველთვის აქვს და დიდი მადლობა ბატონო ნოდარ, ბატონ მიხეილთან გადავალ. ამ რისკებზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ბუნებრივია, ბატონ მიხეილთან გადავალ. შემდეგი კითხვით, ბატონ მიხეილ, დროულია ეს ცვლილებები თუ უფრო ადრე იყო საჭირო და როგორ ფიქრობთ, თუ კი ბიზნესი ითხოვდა ამას წლების განმავლობაში 2013 წლიდან, ბატონმა ნიკოლოზმა ახსენა, მაშინ რატომ ვერ მოხერხდა აქამდე ამ ცვლილებების დაგეგმვა და განხორციელება? თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მართლაც მე არ მინახეა კანონპროექტი, ვინაიდან ხუთშაბათს, როდესაც მოხდა ანონსი ფინანსთა მინისტრის მიერ, რომ ასეთი კანონპროექტი გამზადდა და შემოდის პარლამენტში, ესეთი კანონპროექტი ჯერ არ შემოსულა. მოგეხსენებათ, საარჩევნო კოდექსში და საგადასახადო კოდექსში ეშმაკი ყოველთვის დეტალებში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ჩანაწერი, ყველა წინადადება და მხოლოდ დეკლარირების დონეზე მე ვერ გეტყვით, შეფასებას ვერ გავაკეთებ. ეხა რაც შეეხება დროის ამბავს, ბიზნესი ითხოვდა ამას ერთი წლის წინ. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ნაციონალურ მოძრაობამ გავაკეთეთ შეთავაზება მთავრობაზე, რაზეც შემდეგ თვითონ კვირიკაშვილმა ილაპარაკა. მანამდე ბატონი ზურაბ-ტყემალაძე ძალიან ფიგურალურად გვთავაზობდა სადნა წაგვეყო ეს ჩვენი შეთავაზება, სადაც ჩვენ ვამბობდით, რომ აუცილებელია ამ ნაბიჯის გადადგმა. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი სხვა რამე არის, რასაც ალბათ ბიზნესიც ხვდება, უბრალოდ აქ არის პიფიცა, თქვა რომ არ იქნებოდა ხარჯი უფრო მეტი, მაგრამ ფაქტი მივიღეთ, რომ 2015 წელშიც და 2016 წელშიც ეს არის პრობლემა. მეორე პრობლემა არის სხვა გადასახადების გაზრდა, რასაც ჩვენ ვაფრთხილებდით და თქვენმა წინა გამოსვლებმა აბსოლუტურად ზუსტად ბრძანა, რომ საქართველოს ეკონომიკა
არ არის აი ესეთი მარტივად სათამაშო ლეგო, რომელიც აიღო, სადღაც გაზარდო, სადღაც მოაკლო და ამით ავტომატური შედეგი მოიღო. ის შედეგები, რასაც ჩვენ ვაფცირებდით აქციზთან დაკავშირებით, ალკოჰოლზეც, თამბაქოზეც, ამას თავისი შედეგები აქვს. სამწუხაროდ, თუ ეს არ იქნება კომპლექსური მიდგომა და ამ კომპლექსურ მიდგომაში მე არ გულისხმობ საშემოსავლო გადასახადსაც, ანუ მოგების გადასახადის გაუქმებას, საშემოსავლო გადასახადსაც, აქ ძალიან კარგია, რომ საუბარია უიმედო დავალიანების ჩამოწერაზე, ამას მინდა ხაზი გაუშვა, აქ არ არის საუბარი ამნისტიაზე სამწუხაროდ, ქართულ ბიზნესს ჭირდება სტიმული, ჭირდება ბიძგი, აქ არის საუბარი დეკრიმინალიზაციაზე, თავრობა უყურეთ რა შვება ახლა რა, ჯერ ერთი ჩიტი გადმომიგდე, ერთი წელი დაჭირდა მარტში ითქვა, და თებერვალში 2015-ის მარტში თქვა, რომ გავაკეთებ და 2016-ის თებერვალში შემოიტანა კანონპროექტი. ითქვა, რომ გავაკეთებ დეკრიმინალიზაციას. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას უკვე კანონპროექტი პარლამენტში გვაქვს. მოდი დავჯდეთ, მოვილაპარაკოთ, რომ აღარ იყოს სალაპარაკო, იქნებ ჩვენი კანონპროექტი გამოგადგეთ საფუძვლად, რომ დრო არ დავკარგოთ. მანამ თავრობა მახავს დაწესებულს. ძალიან დიდი მადლობა. არა, ერთ დავასრულებ. სამ რამეს გულისხმობთ. გადასახადის შემცირება, მოგება საშემოსავლო, დეკრიმინალიზაცია და ხარჯების შემცირება. აი ამ სამი მთავარი კომპონენტის გარეშე შეუძლებელია ეკონომიკურ სტიმულირებას, იმიტომ რომ ეხლა ინვესტორი რომ გაიგებს, რომ შენ ექსპრესში რაღაცას აუქმებ. ძალიან დიდი მადლობა, უბრალოდ დროში შეზღუდულები ვართ და ბატონო ნოდარსაც მინდა რომ მივცე საშუალება ისაუბროს. ბატონო ნოდარ, ეს კომპონენტები, რაზეც ეხლა ბატონი მიხეილი საუბრობდა, არის თუ არა ასახული აი ამ ცვლილებებში, რომლებიც არის შემოთავაზებული დღეს უკვე ფინანსთა სამინისტროს მხრიდან? კიდევ ამბობ, თავიდან ვთქვი, რომ ჩვენ ოფიციალურ დოკუმენტი, რომელიც უნდა შემოვიდეს, არ არის შემოსული, ამიტომ დეტალებს საჭიროა, თქვა, დეტალებში გავერკვეთ, რადგან ეს არ არის, ასე თქვა, ტრადიციული, ანუ არც სუფთა ესტონური, არის მოდელი, ასე მსგავსი მოდელები კიდევ მეორე ვიყო ბევრგან, მაგათაც მსგავსი მოდელი სადეს მოლდოვაში, მაგრამ გარკვეული შეფერხებები იყო, ამიტომ სწორედ რომ სულად უნდა მეც მაქვს გარკვეული, თქვა, კითხვები მექნება, ეს არ იქნება ესეთი, თქვა, მარტივი რა პროცესი. რაც შეეხება ხა, რაც თქვა ბატონმა მიხეილმა, ის რომ თქვა შეთავაზებები იყო, ну კარგი იყო, თუ ეს დროში შეიძლება და ადრე გაკეთება, ერთი თვის მიხნევით შეეძლოთ ამის გაკეთებინ გარკვეული წლების უკან. ყველაფერი მოაქვს დროს და ფიქრობ რომ იმ გამოწვევებმა რაც ჩვენ გვაქვს, თქვა ამ მიმართებით, ესე იგი ასეთი ცვლილებების საჭიროება დაგვანახა. ეხლა ზოგადად თქვა უარყოფით ხარაებზე ვილაპარაკოთ გარკვეულ წილად ახლა მე მექნება შეკითხები მაგალითად იმასთან მიმართებაში რომ თქვა გარკვეულ წილად ისო პოლიტიკა თქვა კარგავს შესაძლებლობას კონდეს გავლენა გარკვეული ინვესტიციების სტრუქტურაზე, რადგან ყველა მიმართულებით იქნება ეს თავისუფლება. ასევე ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც ნაკლებ ინტეგრირებულია საერთაშორისო ბაზარზე. აქედან გამომდინარე, სწორედ რომ ჩვენ გვექნება კითხვები და უფრო მეტად საუბარი, როცა უკვე კანონპროექტი შემოვა, სწორედ ამ მიმართულებით. ახლა ერთი რამ არის, მე მინდა უბრალოდ გავაჟღერო ეს, რომ ესე იგი საერთოდ კერძო ინვესტიციების თქვათ მულტიპლიკატორი, რომელიც შეაფასა ჩვენმა საბიუჯეტო ოფისმა, დაახლოებით 1.56, ანუ ეს ნიშნავს, რომ თუ ქვეყანაში კერძო ინვესტიციების მოცულობა გაიზარდა 1 ერთეულით, ეს თვლიან ეკონომიკას გაზდის 1.56 ერთეულით და ასევე იგივე საბიუჯეტო ოფისის შეფასებითაც ექსპორტაციანის და თვლიან შიგა პროდუქტის იწევს საგადასახადო შემოსავლების 0.95%-ის ზრდას. ეს სერიოზული სტიმულია, რასაკვირველია, ბატონ მიხეილი ლაბარაკობდა აქ ხარჯების შემცირებაზე. ამ დროს როცა რით უნდა გააკეთო კომპენსირება, რაც იქნება დანაკარგი, პირველი წლების დანაკარგი. ეხლა მთავარია დანახარჯების შემცირება, ან და თქვა ახალი ვალდებულებები აიღო. როცა თავრობა დაიწყო ახალ ვალდებულებებზე საუბარი, ეს იყო. ბატონო ნოდარ, მე მინდა რომ ჩვენ ვისაუბროთ, ესე ვთქვა, იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად თანმიმდევრულია ზოგადად ქონის ეკონომიკური პოლიტიკა. ამ კი უბრუნდები ჩვენს სტუმრებს. ბატონო მიხეილ, თქვენთან გადმოვალ კითხვით, რაც სულ ცოტა ხნის წინ დავსვი უკვე, რამდენად თანმიმდევრულია პოლიტიკა? ერთი მხრივ ვისაუბრობთ ლიბერალიზაციაზე და მეორე მხრივ ვსაუბრობთ ანტიდემპინგურ კანონმდებლობაზე. გისმენთ? ამიტომ დაუბრუნდები, ჩვენ იცით, გახსოვთ ჩვენი პოზიცია ანტიდემპინგურ კანონთან დაკავშირებით, ჩვენ მიგვაჩნდა, რომ ეს ამ ტიპის გადაწყვეტილება, ისევე რომ გადაწყვეტილება მაგალითად ვიზებთან დაკავშირებული, ირანთან დაკავშირებით, ეხლა რაც ხდება, ხო ხვდებით რა, ჯერ დიდი ზარზე იმით გამოაცხადა და იუსტიციის მინისტრმა გამცნო, რომ აღარ შემოვლენ ჩინელები, ირანელები და ასე შემდეგ, ისე როგორც მათ უნდათ, და ეხლა დიდი აღმოჩენა გააკეთა
Premier Ministr Makwerikashvili maro ai Iranis bazari ramishovani. Tkven ambobt rom antidempinguri kanondeblobat samgzas gaiziarebs. Aitsit ra, me tkven amas vambobt da svachoris albat saparlamento umravlesobats amazzea ro unda iqos ragats konkretuli gegma, ragats konkretuli khedua. Tu ras miuqvebit ese rogor sheileba amogledjilo. Erti khelit ჭრიდე და მეორე ხელით კერავდება. ჩვენი მთავრობა 6 მაკრატლი ჭლის და ერთი ვიღაცა რაღაცას დაბლანდავს და ან გამოვა და ან არა. მადლობთ ბატონო მიხელ ბატონო და თქვენ თუ ხედავთ ერთიან ხედვას და შეგვიძლია თუ არა ეს ორი მიმართულება, როგორიც არის ესე ვთქვათ, საგადასახადო ლიბერალიზაცია ერთი მხრივ და ანტიდემოკრატიული კანონი ამ ერთიანი ხედვის ნაწილად მიიღოთ. ხო, ზოგადად ჩვენ არ გვაქვს რეგულირების გავლენის შეფასების სისტემა. Anu კანონპროექტის ნებისმიერი კანონპროექტის ავტორს არევალება რიას ანუ რეგულირების გავლენის სისტემის გაკეთება, სადაც ყველა ასეთ კითხვას შეიძლება უმცლოვრები პასუხი. Მე ფიქრობ, რომ ისეთი კანონი, როგორიც არის თუნდაც ანტიდემპინგური, თუნდაც იგივე რაც ახლა შემოდის მოგება, უნდა ისმეოდეს რაც შეიძლება მეტი კითხვა და უნდა იყოს რაც შეიძლება მეტი ახსნა. Ამ რეგულირების გავლენის სისტემის შემოღების დროს ნებისმიერ წრეს ეს გარეწრე იქნება, შეგაწრე იქნება, თავობა შემოგ პარლამენტი იქნება, მან უნდა დასვა შეკვეთები, ანუ განგარიშებული იქნას, აი ეს კითხვები უნდა დაისვას იმისა, რომ განგარიშებები გაკეთდეს შესაბამისი, რათა ამომწურავ იყოს, ასეთ გადაწყვეტილების მიღება იოლი არ არის. არჩევნებს არ იქნება, თქვა, იოლი მხარი დაუჭირო თუ არა იმ კანონპროექტს, სადაც მე არ მექნება ამომწურავი თქვა და უმწრო ინფორმაცია კანონპროექტი არ არის წარმოდგენილი, ამას საფუძვლიანად უნდა გავეცნოთ, კითხვები უნდა დავსვათ, კითხვებს უნდა უპასუხოთ. ასეთი დავწევართ, თუმცა ნამდვილად არ შემოსულა, ეს ხო. იმედი გვაქვს რომ შესაძლოა შემოვიდა უკვე დეტალურად განვიხილოთ კიდევ ერთხელ იქნება. სიამოვნებით, სიამოვნებით. ძალიან დიდ მადლობა მოგახსენეთ. რომ იყავით ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე, ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით.